მოგესალმებით, ეს გადაცემა გულის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. პანდემიის გამო ქვეყანაში რესტორნებმა და კაფეებმა მუშაობა ნოემბრის ბოლოდან შეაჩერეს. შესაბამისად, სარესტორნო ბიზნესი რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. შეიქმნა ფინანსური კრიზისი. უამრავმა ადამიანმა კი სამუშაო დაკარგა. რესტორნების ნაწილმა დაანონსა, რომ ამ პირობებში ისინი 6 თებერვლიდან თვითნებურად განაახლებდნენ მუშაობას, თუმცა მთავრობამ დაასწრო და გუშინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ 15 თებერვლიდან სარესტორნო ბიზნესს შეუძლია ღია სივრცე ში მუშაობა დაიწყოს. რა გადაწყვეტილებას მიიღებენ სარესტორნო ბიზნესის წარმომადგენლები და მისაღებია თუ არა მათთვის მთავრობის გადაწყვეტილება? ამის შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. გადაცემის სტუმარია რესტორანთა ასოციაციის ხელმძღვანელი ბატონი შოთა ბურდიანძე. მოგესალმებით, მადლობა რომ გვერთობით გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მეზობელს და მაყურებელს. გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული და გამოცხადებული პრემიერის მიერ, რა თქმა უნდა, ეს არის ის ნაბიჯი, რომელსაც შესაძლებელია დაერქვას უფსკულის, რომელიც სახელმწიფოსა და საზოგადოებას ბიზნეს შორის იყო და ეს უფსკული სახელმწიფომ შექმნა თავიანთი მედებებით, გარკვეულწილად რაღაც ამოსების იმიტაცია არის. და მინდა რომ ეს იმიტაცია გადაიქცეს რეალობად და ის ნაბიჯები, რომელიც მომავალში გადასადგმელი არის, აუცილებლად განხორციელდეს, რაც აუცილებლად მნიშვნელოვანი არის ბიზნესის სრულფასოვანი მუშაობისთვის. დღესდღეობით ამ ბიზნესში 250,000 ადამიანია უმუშევარი და ამ ადამიანებს უნდა შეექმნათ ის პირობები, რა პირობებს და შეძლოთ თავიანთი ოჯახების შენად. ის რაც გადაწყვეტილება დღესდღეობით მიღებული არის, ეს ერთი ნაბიჯი არის გადადგმული. ჩვენ ამ გადადგმულ ნაბიჯს შემხვედრი ნაბიჯი გადავდგით და აქედან გამომდინარე კონსტრუქციულ რეჟიმში მუშაობა თუ შესაძლებელი იქნება, უნდა მივიღოთ დანარჩენი შესაძლებლობები რეგულაციების, რომელიც რეგულაციები დღესდღეობით არის რეგულაციების მოხსნა და სრულფასოვნად მუშაობა. ის რაც არის გარე სივრცეებში დღესდღეობით სარესტორნო სფეროში მუშაობის დაწყება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოებას, რომ ესმოდეს. აქედან გამომდინარე, თქვა ტრანსპორტი იქნება თუ სკოლები იქნება, ეს ერთ კონტექსტში თუ განვიხილავთ ამას დღეს, ეს არის ძალიან კარგი შედეგი საზოგადოების, მაგრამ ამას უნდა მოყვეს შემდეგ ბიზნესისთვის ასევე დამატებითი ბიჯები. ანუ ეს ნიშნავს, რომ თქვენ მიიღეთ მთავრობის გადაწყვეტილება, რომ 15 და შეიძლება ღია სივრცეში გახსნას რესტორნები, თუმცა ელოდებით სხვა ნაბიჯსაც ასევე. თქვენ იმ უფსკულის ამოსასწრებად. ხო, ეს არის ძალიან უმნიშვნელო და რა თქმა უნდა ამას მოყვეს, უნდა მოყვეს წინამდეგ შემთხვევაში, ის რაც ჩვენ მივიღეთ, ის არის წვაში წვეთი. დიახ, და ამიტომაც ელოდებით ჩვენ თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ბევრ რესტორანს არ აქვს ახლა ღია სივრცე, სადაც თქვა 15 თებერვლიდან შეიძლება რომ დაიწყოს მუშაობა. ვისაც არ აქვს რეგულირებული, ვისაც აქვს, მათი არ არის იქედან გამომდინარე, რომ დღესდღეობით ზამთრის პერიოდში უმნიშვნელო იქნება იმ ადამიანების რაოდენობა, რომელსაც სულ იქნება გარეთ დასხმენ და თქვა ვახშმენ თუ ისადილო. კი ბატონო, თქვენ მანამდე გქონდათ მთავრობის ადმინისტრაციასთან შეხვედრა ხელისუფლებასთან, ხომ არ ფიქრობთ რომ ეს იყო ერთგვარი გამოძახილი მას შემდეგ რაც დაანონსეთ თვითნებური გახსნა 6 თებერვლიდან რესტორნების, რასაც ასევე სამცხე-ჯავახეთიდანაც კი რაღაც იყო სურვილი რომ გაეხსნათ ეს რესტორნები შემოგეთებოდნენ? კი, რა თქმა უნდა, ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ სამცხე-ჯავახეთი, აქ სრულიად საქართველოს მასშტაბიდან შემოგვიდოდა ჩვენ ასე ვთქვათ, ადამიანების ზარები, რომლებსაც სულ ჰქონდათ შემოერთებოდნენ ამ აქციას. აქ საუბარი არის შემდეგზე, რომ ჩვენ დაანონსებული აქცია არ გაგვიუქმებია, გაუქმდა მხოლოდ და მხოლოდ ეს შაბათი. შემდეგი შაბათები თუ არ იქნება რეალური რეაგირება ხელისუფლების მხრიდან, შაბათი ჩვეულებრივად დაანონსდება და კარს გავაღებ და შემოუშვებ სტუმრებს. ეს რეაქცია დღეს რაც ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, არის მხოლოდ და მხოლოდ გამოძახილის შემხვედრი ნაბიჯი და რა ის რომ რაღაცა გაუქმდა და რაღაცაზე უარი თქვით, ან უკან დავიხიეთ. უკან დასახევი რეალურად ადამიანებს არაფერი არ აქვს. დაკარგული აქვს ქონება, შესაძლებლობა რომ გააგრძელონ თავიანთი ბიზნესი და ასე შემდეგ.
პატარა, ერთ-ერთ ინტერვიუში საუბრობით, რომ არ იყო გაწერილი გეგმა და ხელისუფლება გთავაზობდა უბრალოდ თარიღს, რომ მოდეთ 24 დეკემბერს გავხსნი, 15 თებერვალს შეგიძლიათ რომ იმუშაოთ. რას გულისხმობთ სამოქმედო გეგმაში? ანუ ამბობთ, რომ ეტაპობრივად უნდა მოხდეს ურთიერთობა თქვენსა და მათ შორის. არ იყო მსგავსი ტიპის ურთიერთობა, არ ვიცი, მსგავსი ტიპის გაწერა გეგმის? როდესაც 28 ნოემბერს გამოცხადდა ლოკდაუნი, წერტილოვანი ასე ვთქვათ, შეჩერებები სხვადასხვა ბიზნესების, რეალურად ეს ლოკდაუნი არის. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიხილეთ, რომ ის გეგმა, რომელიც იყო გაწერილი, არ შესრულდა. არ შესრულდა არა იმიტომ, რომ ვიღაცას ვთქვათ, პირობითად რაღაც სურვილი არ ქონდა, უბრალოდ იმდენად არაკომპეტენტურად იყო ეს გეგმა წერილი, თავისი გაწერილი გეგმა არ შეასრულეს. ეს არაკომპეტენტურობა არის გამძახილი ჩვენი ეპიდემიოლოგებს, რომლებიც ვერ საზღვრავენ რეალურად რა შესაძლებლობები უნდა მიცეს ბიზნესი იქნება თუ რომელიმე სფერო იქნება მისი ფუნქციონირებისთვის, რა უნდა შეთავაზონ და რაში უნდა დავალდებულა. ეს არის ყველა დიდი პრობლემა. დღესდღეობით ჩვენ ვითხოვთ, რომ გეგმა რას ნიშნავს? 15-ში რო გაიხსნება თებერვალში და მიმდინარეობს ეპიდ სიტუაცია ამ პროცესით, აი ამ პროცესში რეალურად რა როდის არის შესაძლებელი შიდა სივრცე გაიხსნას, როდის არის შესაძლებელი საათობრივი შეზღუდვები მოიხსნას, რა შემთხვევაშია შესაძლებელი, როგორ უნდა იმუშაოს? რა თქმა უნდა, რომ არ არსებობს, ამას ვიტყოდ. ასე უცებად იგებთ მაგალითად ჩვენ ვიგებთ, როდესაც ღამით დაიძინეს გამყრელიძე და იმნაძე, დილით როდესაც გამოიღვიძებენ, რაც დაესიზმა, იმას აცხადებენ. რეალურად მათ კომპეტენციაში, ვალდებულებაში რაც შედის, რომ ეს გეგმა მინიმუმ 2 თვე მაინც იყოს გაწერილო, იმოქმედოს ბიზნესმა, აი ხეთ ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით. აი შესაძლებლობა, როგორც თქვენ ბძანეთ, ზოგიერთ რესტორანს არ აქვს გარე სივრცის, ხო? 15-მდე არის ეს, 15-დან არის გარე სივრცის მოხმარება. მე ადამიანმა, როდე ბიზნესმენმა, ხო, უნდა გათვალოს თავიანთი შესაძლებლობები. თუ მაგალითად 15 იანვარს მოყვება 22 იანვარი და შიდა სივრცე გაიხსნება, ამ შემთხვევაში ბიზნესმენი გადა ან თუნდაც 29 იანვარი, იმისა ბოდიში თებერვალი, 28 თებერვალი, ხო? ამ შემთხვევაში ბიზნესმენი გადაწყვიტავს, მისთვის არის თუ არა მნიშვნელოვანი გარე სივრცის მოწყობაში თანხა დახარჯოს. თუ ეუბნებიან, რომ გახსნი, ამ შემთხვევაში გადაწყვიტავს დახარჯოს თუ არა. თუ ეუბნებიან, რომ არ გახსნი, ამ შემთხვევაშიდაც გადაწყვიტავს რა უნდა გააკეთო. ხები, ანუ ძალიან მარტივი არის ეს ადამიანისთვის, რომელიც კომპეტენციას გარკვეულწილად ბიზნესთან ურთიერთობაში ფლობს, რომ ასე იმჯერო და რა ის, რომ ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება. მე ხომ უნდა ვიცოდე რა იქნება და როგორ იქნება, რომ ჩემი შესაძლებლობები ავიღო თქვათ საბანკოს ვალდებულებებში, გადავიდე კიდე დამატებითში, რომ ის რაც დღეს ნული არის, მას რაღაც თქვათ ერთი მივამატო, ხდები? ანუ აქედან გამომდინარე, უბრალოდ ეს გეგმის არ ქონის გამო, ამ გეგმის არცობის გამო, მე რო პირობითად რესტორანს ვაკეთე, ხო? მე ხო საზღვრავ რამდენი ადამიანს მივიღებ. შესაბამისად, ამ ადამიანების მიღების შედეგად უნდა გამოსაზღვრო რამ ფელონდან კონდეს სამზარეულო თანამშრომელი. ეს ყალბებული თემა, სადაც მე კომპეტენცია მაქვს. მაგრამ თუ ამას არ განსაზღვრა, უცებედად 20 ადამიანს თუ ველოდები და 40 შემოვიდა, მისთვის შესაძლებლობა არ მექნება, რომ მიუტანო ის, რაც მე სულილი არის, ეს ხო არაკომპეტენტურობის დასტურებელი არის, ხო? ანუ რისკებზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ვსაუბრობ კომპეტენციაზე. თუ პირობითად 4% ქვევით ჩამოვ ამ შემთხვევაში შესაძლებლობა, საერთოდ აღარ მჭირდება. მე დაგეგმილ თარიღს უნიზნებ იმ სიტუაციას, როდის რას ვაკეთებ. თუ ადის ეს ციფრები ზევით და რთულდება ეს სიტუაცია, მეც ეს ვიცი, რომ ამ სიტუაციაში შანსი არ მაქვს ჩემი ბიზნესის წარმოების. უმარტივესად არის ეს თემა, ეს არ არის ჩემი გამოგონილი ნოუ-ჰაუ, ახალი ველოსიპედების გამოგონება სამას არ ვცდილობ. ყოველთვის არის შესაძლებლობა სხვა ქვეყნებს მიმბაძოთ, როგორც ამბობენ თვითონ ამ ქვეყანაში ეს ხდება, კარგ საქმეში უნდა მიმბაძოთ. ნაწილ-ნაწილ არ უნდა მოვიღოთ სხვადასხვა ქვეყნებიდან რაღაც გადაწყვეტილები, რომელიც აწყობს მაგალითად ამირან გამყელებს. ბატონო, რისკზე როცა ვთქვი, ვიგულისხმა ის, რომ როცა გამოცხადა, რომ უნდა დაიხუროს ეს ბიზნესი, უამრავ რესტორანს გაუფუჭდა თქვენ პროდუქტი, რაც ქონდა შეძენილი. ახლა როცა ეუბნებიან, რომ მაგალითად 15-დან იქნება თუ არ ვიცი 30-დან ის, როცა გაიხსნებიან, ისინი შესაძლებელია მათ მარაგი სჭირდებათ, ხო? და მე თუ უცებ გამოცხადება ისე, რომ უნდა დაიხურონ, რისკი შემცველია მათთვის გახსნათ და ის, რომ რაღაცა ვარდები ზარალში. დიახ, მე ყოველთვის მიკვირს, რატო არის, რომ ჟურნალისტები უფრო კომპეტენტურები არიან ამ საკითხებში, ვიდრე ის წარმოადგენლები, რომლებიც გადაწყვეტილებებს ღებულობენ. ვერ ხვდები ასეთი ლოგიკური შეკითხვები
მათ რატო გამოდიოდეს. Да. Потому что ეს არის რეალურად ბრძოლა გადარჩენისთვის და რეალურად აქვთ თუ არა ახლა ამ პირობებში სარესტორნო ბიზნესს და რესტორნებს იმისი საშუალება რომ გაიხსნან. იმიტომ რომ ეს პერიოდი მათთვის იყო ჩავარდნილი, ძალიან ბევრ მათგანს ჰქონდა იგივე სესხი, ბევრი ბიზნესი აწყობილია სესხლზე, ხო, ანუ ეს არის საფუძველი იმისთვის რომ რაღაც დაიწყო რაღაცა ბიზნესი. აქ თუ არა ახლა შესაძლებლობა მათ რომ განაახლონ მუშაობა თქვა ჩვეულ რეჟიმში. Urtulesi aris realoba ak is rom aktua saijerovaldebulebis sagabogvardebuli im shemtkhovashi rodesats ara aks ama tu im obyektse operirebis sashvaleba qualaze mtavari ak is dasakmebulebi adamianebis bediari romelis amsferoshi ari dasakmebuli shemdeg moqveba is adamianebis im professionalebis dakargva amsferoshi romlebits ubralot shesadlebobas vergebuloben kho ა სამუშაოსი და გადაწყვეტილებას გებულობენ რომ მაგალითად სხვა ფასადთან ამ შემთხვევაში უკვე ხშირი არის პროფესიონალი ადამიანების რომლებიც ამ სფეროში დიდ გაიზარდნენ მოპედზე გადადიან და კურიერის როლს ითავსებენ. აი ეს ყველაფერი შესაძლებლობას გვაძლევს რომ დაიკარგოს ის შესაძლებლობები რითაც 20 წლის განმავლობაში ჩვენ გასტრო ტურიზმი გავხადეთ ყველაზე მნიშვნელოვან თემად საქართველოში ადამიანები რომლებიც ჩვენ სტუმრობენ ზუსტად იმ სტუმარმასპინძლური ბიზნესის დამსახურება არის ამდენი ტურიზმის ჩვენთან ჩამოსვლა. როდესაც თუ გაიღება ადრე თუ გვიან საზრობი და ტურისტი მოვა, რეალურად აღარ დახვდება მე ის შესაძლებლობა, დახვდება მხოლოდ სტრაფი ყובה, რომელიც დაწმებული ყავით რომ რეალურად ვერ შექმნის თემადელ სიტუაციას. კი ბატონო. რას ხედავთ ამ სფეროს გადარჩენის შესაძლებლობას, რაში ხედავთ? ძალიან მარტივი არის ამ სფეროს გადარჩენის ერთადერთი შესაძლებლობა არის რეგულაციების ფარგლებში, თუნდაც მკაცრი რეგულაციების ფარგლებში შესაძლებლობა მიეცეს სფეროს იფუნქციონიროს. მეტი სხვა გადარჩენის შესაძლებლობა, რაც უნდა სუბსიდირება მოხდეს, რა ვერ მოხდება უბრალოდ ამ სუბსიდირება, არა ვარ ჩვენ ესეთი ძლიერი ქვეყანა როგორც ამერიკა, რომელმაც COVID დაზარალებულებისთვის ტრილიონი დოლარი გამოყო. ციფრი უბრალოდ წარმოუდგენელია, როდესაც ვახსენებთ, მაშინაც კი დიდი არის, არა თუ ეს უკვე პრაქტიკაში განხორციელებული. ტრილიარდ 900 მილიონი გამოყო, მილიარდი გამოყო ფლიანად უშუალოდ ამ ვითარების გამოსაჯამთელებად. ჩვენ ეს თანხები უბრალოდ კოლოსალური კოსმოსური თანხებია, ამაზე საუბარიც და ოცნებაც კი არ შეგვიძლია. ამ შემთხვევაში ის ადამიანები, რომლებიც ითხოვენ, რომ მათი თავიანთი შესაძლებლობებით მუშაობით გადაარჩინონ ქვეყანა, აქ ბიზნესის გადარჩენაზე საუბარი არ არის. იქედან გამომდინარე, რომ დღეს ბიზნესის გადარჩენა ნიშნავს ხალხის სიცოცხლის გადარჩენას. ამ ყოველ სხვადასხვა ობიექტების უკან დგას ადამიანები, რომლებიც მათ თავიანთი ოჯახები უნდა აღჩინონ. კი ბატონო. და ბოლოსკენ რომ წავიდეთ, უცხოეთ ის გამოცდილება მინდა რომ მკითხოთ. რას აკეთებდა თქვა სხვა ქვეყნებში, თუ შეიძლება არ ვიცი პარალელების გავლება ჩვენ და ამ ქვეყნებს შორის, რას აკეთებდნენ იმ ქვეყნებში და რა შეგვიძლია რომ გადმოვიტანოთ იქ, შეიძლება ტრილიონი ვერ გამოვყოთ ჩვენ ახლა რესტორნებისთვის, მაგრამ რა შეიძლება რომ გავაკეთოთ კარგი საღება, რა შეგვიძლია მათგან? კარგი საღება არის შესაძლებელი, ის ძალიან კარგი კითხვა არის, რომ ადამიანები, რომლებიც დღეს ამ ქვეყანაში შრომობენ, მიცენ ამ ქვეყანაში შრომის საშუალება და სწორი ადმინისტრირებით შესაძლებლობა მიეცეთ ადამიანებს COVID-თან ერთად თანაცხოვრების. ორშაბათიდან იხსნება ტრანსპორტი. და ნახეთ, ამირან გამყელზე გამოდის და ესეთ განცხადებას აკეთებ, ბევრი ხალხი მოჩაჯდები ტრანსპორტში. საზოგადოებას თვით პასუხისმგებლობისკენ უბიჭებს. ამ დროს ეს უნდა გამოაცხადონ, რომ იცით რა, ყველა ტრანსპორტში იქნება ადამიანი, რომელიც გაუწევს ორგანიზებას ტრანსპორტში 10 კაცი თუ 15 ადამიანის ზე მეტი არ შესulis. იყავით მობილიზებული, რომ თუ მაგალითად ტრანსპორტში ვერ ახვალთ, მოვა შემდეგი ავტობუსი და ამას გააკეთებს მერია თუ ასე შემდეგ, რომ ეს დაორგანიზებული იყოს, დავამატებთ. ეს უნდა აცხოთ, ის კი არ უნდა აცხოთ, ნუ ახვალ ტრანსპორტში მეტიო, რომ თვით ორგანიზებისკენ მოუწოდებს. აბა რისთვის არის სახელმწიფო მას თუ მენეჯმენტი არ გაუკეთა, რისთვის არის? ეს უნდა გადაიღოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომ ადმინისტრირება მოახდინოს. ჩვენ თუ თვით ადმინისტრირებას მოახდენ, თემუწყობილებაში კი არა ვარ. კი ბატონო.
ანუ შეგვიძლია რომ გადმოვიტანოთ აი ეს ნაწილი უცხოთა საზოგადოება. რა ადმინისტრირება, ადმინისტრირება, ნუ დაგვავალებენ ყველაფერს საზოგადოება თვითონ არეგულირებდეს, თუ არა საზოგადოება თვითრეგულაცია თუ დაიწყო, მაშინ სახელმწიფოში თავრობა საჭირო არ იქნება. კი ბატონო, და ბოლოსკენ ბატონიშოთა მესმის რომ ელოდებით შემდეგი ნაბიჯებიც უნდა იყოს მთავრობისგან გადმული და ელოდებით ამას, მაგრამ თქვენი მხრიდან რა სახის როგორ არ ვიცი ეხმარებით საბუთებო გეგმას აწვდით, გეგმის შემუშავებაში ეხმარებით, გეკითხებიან თუ არა საერთოდ რამის რა უნდა იყოს შემდეგში, როგორ უნდა კი რა თქმა უნდა, ეს დიალოგი არ არის გამწყდარი და რეალურად ჩვენ თანამშრომლობთ, მაგრამ არსებობს ძალიან დიდი სუბიექტური და ობიექტური შემთხვევები, სადაც ეს ყველაფერი მუხრუჭდება და ადამიანები არ არიან ქმედი თუნარიანი. იცით რა არის, ნებისმიერ ქმედებას ჭირდება გაბედულება, ნებისმიერ ქმედებას ჭირდება კომპეტენცია. აი ეს პრობლემა აქვს დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში რეალობას. ჩვენი დღევანდელი ეპიდემიოლოგები ჩარჩენილი არიან მე-20 საუკუნეში, სადაც მოვლენებიდან გამომდინარე იღებდნენ კომუნისტების დროს გადაწყვეტილებებს და ყველაფერი საზოგადოებაზე იყო წნეხი გადასული. დღეს პირიქით უნდა იყოს ეს ვითარება, რაც არის, უნდა მართო. კი არა, უნდა ჩაკეტო, უნდა მართო. ჩაკეტო არის ყველაზე მარტივი გამოსავალი. ამას არც კომპეტენცია ჭირდება და არ ჭირდება არანაირი განათლება. მარტივი არის ჩაკეტილი, როდესაც ხარ სახლში. აი ჩვენ თუ ესეთ რეჟიმში ვიქნებით, რომ თქვენ მე ყოველთვის დამელაპარაკებით ინტერნეტით, ყველაფერს ამაზე თუ აწყოთ, უბრალოდ ეს წარმოუდგენელია, ხო? ხო ვერ მიიღებთ საკვებს თქვენ ონლაინ. ონლაინ საკვების მიღება ჯერ არ გამოგონებლა. თუ გამოიგონებენ, უკვე შესაძლებელი გვექნება, რომ ონლაინ ჭამაზე გადავიდეთ. კი ბატონო, თქვენი შემდეგი ნაბიჯი რა იქნება? შემდეგი ნაბიჯი, შემხვედი ნაბიჯი გადაიდგა, დაანონსებული აქცია, რომელიც იყო შაბათს ეს 6 რიცხვში რესტორნების მხრიდან დღესდღეობით გადავიტანეთ მომავალი კვირებისთვის, მაშინ როდესაც ჩვენი შემდეგი და მიწერილი თუ ნათქვამი შეთავაზებები არ განხორციელდება, ამ შემთხვევაში ეს შაბათი გადაიქცევა სხვა შაბათად. კი ბატონო, ორმოცი მადლობა ბატონიშოთა გადაცემისთვის. ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო რესტორანთა ასოციაციის ხელმძღვანელი ბატონიშოთა ბურჯანაძე, საუბრობდი სარესტორნო ბიზნესის შესახებ. მე იმედი მაქვს, რომ ბოლოს და ბოლოს გაიხსნება სარესტორნო ბიზნესი და ეს ამ ადამიანებს 250,000 ადამიანი ახსენებთ, რომ ეს უშევრად დარჩა და ექნება შესაძლებლობა ამ ადამიანებს ეს რომ დასაქმნენ. დიდი მადლობა ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა თქვენ. დაიხარეთ, დაიხარეთ. Thank you.